ქალების მოდა. სოფლიო მოდისგან განსხვავებით, 90-იანი წლების საქართველოში ქალების მოდას განსაზღვრავდა არა გემოვნება, არამედ ის, რაც იშოვებოდა. კაბა შარვალი. ეს იყო ნივთი, რომელიც მშობლებისა და ბებია-ბაბუისთვის უფრო მეტად კაბა იყო, ხოლო თანატოლებისთვის უფრო მეტად შარვალი. ლიპებიანი პიჯაკები. მიზეზი, რის გამოც გოგონების უმრავლესობა ხარბეჭიანი გახდა. პონჩო. სამხრეთ ამერიკის მკვიდრების ტრადიციული სამოსი, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას მე-16 საუკუნიდან ეცვა, ხოლო ქართველ გოგონებს 90-იანი წლებიდან. Yes და No Maika. გოგონებში გავრცელებული მაისური, რომლის დანახვაც საპირისპირო სქესის წარმომადგენლებში ორაზროვან ფიქრებს იწვევდა. გვახსოვდეს, საიდან მოვდივართ.